საღამომშვიდობისა. ეს TV პირველია, მე ეკა ჩხეიძე ვარ და პირველი სტუდიიდან მოგესალმებით. დღეს ჩემი სტუმარია ქალი, არც ისე მარტივი ცხოვრებით. აღმასვლით და დაღმასვლით, საკმაოდ დატვირთული, საინტერესო და მრავალფეროვანი ცხოვრებით, მსახიობი ნინო ლეჟავა. მოგესალმები ნინო, მოდი. მადლობა რომ მესტუმრე. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად გამოიყურები ძალიან. როგორც ყოველთვის შენს უბერებელი და ულამაზესი. ხა, აბარა. ვიდრე საუბარს დავიწყებთ, თის წყალი უნდა შემოგთავაზო 0%-იანი ბრომადით. საუბრის დროს თუ საჭიროა მოითხოვს, შეგიძლია მეერთო. მე ვატყობ იმდენი მოგვიწევს იმდენ საკითხზე საუბარი რომ შრობა განუყოფელი ნაწილი იქნება. მოდით მაშინ წყლის ზალა მოგცეს ღმერთმა და დავლებ და ისე დავიწყოთ. ეთყობა რომ 0%-ია. შეატყვი ხო? როგორ ხარ? კარგად, მადლობა მოწვევისთვის. პირველად ვარ სხვათა შორის პირველ სტუდიაში და კარგია სიტყვა პირველი ყველგან. პირველი ყველაფერი კარგია. გადაცემაზე მუშაობის დროს შენი ცხოვრების გაცნობისას მივხვდი რომ კითხვა საიდან მოხდი თეატრში, რატომ აირჩიე მსახიობობა, მსგავსი შეკითხვები იქნებოდა ჩემი მხრიდან არასწორი. არ უნდა დავსვა ეს შეკითხვა, იმიტომ რომ მთელი შენი მოდგმა, დიდი ბაბუები დაწყებული არის სახელოვნებო სფეროში და ძირითადად მსახიობები ყველა. მოდი მაყურებელს მოუყევი შენი დამოკიდებულება, შენი გენეტიკური კავშირი თეატრთან. პირველ რიგში დიდი ბაბუ, ანუ მამაჩემის დედის მამა იყო პირველი ქუთაის ბათუმის თეატრის მსახიობი კოტე მარჯანიშვილთან. ქუთაისიდან ჩამობრძანდა თავის მეუღლესთან ელენე აბაკელიაც ხვიტინიზესთან ერთად, მოკლედ, რომელიც იყო მთავარი მკერავი მოდელიური წლების მანძილზე მუსკომედიის თეატრში. ასევე ცნობილია მის მიერ შეკერილი კოსტიუმები დავით გურამიშვილი, გიორგი სააკაძე, კეტო და კოტე, მთავარი გმირების და მახსოვს კიდეც როცა ყვებოდა ხოლმე ხორავას მხრებისთვის რამდენი წმალება სჭირდებოდა რომ მოეკარგა და შეეკერა ეს ყველაფერი და დედაჩემი იყო ფილოლოგიური დაამთავრა, მაგრამ იყო მოცეკვავე ნაციონალური ცეკვების და მასაც ეხერხებოდა კაცო ეს კერვა და ძალიან ბედნიერი იყო, როდესაც ქალბატონ ლენას ეკითხებოდა ხოლმე რაღაცეებს და ის ასწავლიდა და როგორ მახსოვს მთელი ეს პროცესი, როგორ იკერებოდა ხოლმე დედას ხელით თავისთვის ნაციონალური კოსტიუმები და ასე შემდეგ. მამა ვიცით ყველა, ბებია მამი და მუსიკოსები ფორტეპიანოს განხრით, ბიძა გელა ლეჟავა მამის ძმა იყო ასევე მუსიკოსი, რომელმაც დაარსა პიკის საათი და ჯაზის საათი რადიოში. პრინციპში ყველანი ხელოვნების დარგებით შემოვიფარგლებოდით, მაგრამ იმას კი ვერ დავაბრალებ, რომ ეს წინაპრებიდან მომდინარეობს. მე მახსოვს პატარა რომ ვიყავი, ფილმს რომ ვნახავდი, ვიწყებდი იმის გათამაშებას და ერთი სული მქონდა იმ დიდი ბებიის სამსახურში წასვლას და რატომ ყველაზე პატარა ფეხი იმას ჰქონდა. შესაბამისად, ყველაზე კარგად მომერგებოდა მისი ქუცლიანი ფეხსაცმელი და სარკის წინ ვიდექი, ამ უალიან შლაპებს ვიკეთებდი, მოვიპარავდი ჭყალებში, რა თქმა უნდა, ლორნეს ჩუმად, დავდიოდი და ამ ძველებურ ფილმებს მერე ვანსახიერებდი და მახსოვს ერთი. ანუ შენში იყო ეს ბავშვობიდან, ხო? კი, თამაშობდი და მახსოვს კლეოპატრას ვუყურე პირველად და აბსოლუტური შოკი, ის შეგრძნება ეხლაც მაქვს გამოყოლილი, რა სილამაზით იწვა სკიპტრებით ხელში ეს ულამაზეს კოსტიუმში რო კვდება. და ჰქონდა ერთი ტახტი, რომელსაც ჰქონდა მიბმული ტახტის თავი, ესე ეძახდნენ, სათავსო იყო აწევდი და შიგნით რაღაცებს დებდნენ. კარგად ვეტეოდი და რო ელაგა რაღაცები ამოწეული იყო და მოვიმარჯვე დანა ჩანგალი, ჩავწექი და მაშინ გახსოვს რა საზიზღარი რეიტუზებს რო ეძახდნენ. ეს კოლგოტკების შემდგომ შემოვიდა თხელი და ის იყო რაღაცა საშინელი ფერი, საზიზღარი, გამოფუყული მუხლები რო ეთყობოდა რომ ვიხდიდი. და ის დავიმხე თავზე და ეს ფეხები იყო ის რაღაც თავზე რო ეკეთა დავწექი და ვთქი ხა როდებდე უნდა ვწოლილიყავი ხო უნდა მექნა რაღაც ჩამძინები ამ დანაჩანგლით რეიტუზებში აი ეს პირველი შთაბეჭდილება და რა თქმა უნდა ანჟელიკა ვნახე მერე ისა და დედაჩემი რომ აფარებდა კოცნის დროს თვალებზე ხელებს ეგეც მახსოვს კარგად არ შეიძლება არ უყურო აი ეგეთი ბავშვობის პერიოდი გვაქვს მე და შენ. იცი რა არიან ადამიანები, რომლებიც არჩევანის გარეშე ხდებიან მსახიობები.
კი. მიგაჩნია რომ შენ ეს პროფესია თავიდანვე გადაწყვეტილი ქონდა? კი ხო? ბაღიდანვე მეტყობოდა უკვე მაყვარანცხი რო იტყვიან აი ეგეთი ბავშვი ვიყავი სულ რაღაცებს თამაშობდი სკოლაშიც რატომღაც ღონისძიებებზე ტუტუცურ ღონისძიებებზეც კი სულ პირველი ვიყავი ხან მაცეკვებდნენ ხან მაპრემიდებდნენ ხან მამღერებდნენ რა ვიცი ყველაფერს მაგრამ მე ალბათ აი გონია რომ მუცლად ყოფის ჟამსაც უკვე ეს გენეტიკა მიმუშავა კი მე თვითონ ფეხმძიმეთ რო ვიყავი 5 თვემდე სცენიდან არ ჩამოვსულვარ და უფროსი ბიჭი მყავს 31-ის ისიც მსახიობია მეორე ფსიქოლოგიურზე ჩააბარა იმან მოტვინა თუმცა 5 წლიდან ისიც იდგა სცენაზე და ჩემგან განსხვავებით 5 წილად ბედნიერება 5 წლის ასაკში ემუშავა დათა თავაძესთანაც ზამთრის ზღაპარში შექსპირის და 45 ჰიტლერის ბავშვობა ითამაშა ნიკა საბაშვილთან ფანტასტიურ რეჟისორებთან და მიუხედავად ამისა, მაინც გადაწყვეტა რომ ფსიქოლოგიურზე და პარალელურად რა თქმა. აი შენ არასოდეს გიფიქრია სხვა პროფესიაზე? და არც არასდროს გიფიქრია? არა, თუმცა ვიცი რომ ჩემგან დადგებოდა არაჩვეულებრივი ექიმი, მაგრამ მათემატიკა, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია არ იყო ჩემი სფერო, რომ მხოლოდ პრაქტიკული სრულიც არ ქონია ალბათ. სასაცილო ამბავი გითხრა, იმდენად ინტერესიანი ვარ, რომ მე-7 საავადმყოფო იყო კონსტიტუციის ქუჩაზე, ეხლაც არის ალბათ. რა ვიცი, თუ სასტუმრო არ ააშენეს. ხო და იქ ნაცნობობით დავიწყე სიარული და ვესწრებოდი ოპერაციებს. ინტერესი რა ასაკში? აი, სკოლას ვამთავრებდი და პარალელურად ცეკვავდი სუხიშვილის დუბლები იყო, ასეთი ანსამბლი როკვა. მე 16 წელი ვიცეკვე და ბრმანაწლავიჩი, ყვინაღლის ბუშტიდან კენჭი, ისე ყველაფერი ვნახე და ვიყავი აღფრთოვანებული მოკლედ და მე თვითონ ვიყავი იმით კმაყოფილი, რომ ვეძებდი ყველაზე უპატრონო ავადმყოფებს, რომ მათთვის რაღაცა დავლაპარაკებოდი, მომევლო, ვიღაცას მაშინ ლიმონი უნდა და გამგზავნი არ ყავდა, ყველა თავის საქმით იყო დაკავებული, გავიქეცი, ამოდა ვიყავი ამით ბედნიერი და კმაყოფილი. მაგრამ მივხვდი, რომ ძალიან კარგი ექიმი ვიქნებოდი თავის დროზე, მე რომ სწავლა არ დაგზარებოდა. არ დამზარებოდა რა, არ მესმოდა. ნუ რა გავაკეთო ხა ფორმულები არ მესმის და მარტო პრაქტიკული სამუშაოებით არავინ დამაყენებდა ექიმად, ასე რომ ჯობდა სადაცა ვარ იქ ყოფილი ხა. საერთოდ რაც ძირფესვიანად არ გამოგდის და რაც საკუთარ თავზე მეტად არ გიყვარს, იმას არ უნდა შეეჭიდო. კი, აბარა, სახეობა არის ის ალბათ რაც შენ საკუთარ თავზე მეტად გიყვარს, ხო? კი. ნამდვილად ასეა. როგორ შეხვდი შენი ბიჭის გადაწყვეტილებას, ნიკუშასი რომ ყოფილიყო მსახიობი? იცით რა, გამომდინარე იქიდან რომ აი ჩემთვის რომ აეკრძალათ, მაინც წავიდოდი და ჩუმად ჩავაბარებდი და ეს აკრძალვა არის საშინელება ზოგადად და საერთოდ ჯობია შენი შეცდომი წაიტეხო ცხვირი, რომ შენ თვითონვე მიხვდე რა შეცდომასად დაუშვი და მე გამოსავალი და გამოასწორო. აქედან გამომდინარე ჩემი ვალდებულება, როგორც პირად ცხოვრებაში, თან 4-ვე ბიჭი მყავს და წარმოიდგინე 4 რძალია შემოსასვლელი, ხო? არაფრით არ უნდა ჩავერიო მათ ცხოვრებაში. მე მხოლოდ მაქვს უფლება ვურჩიო. ვურჩიო ან დავინახო, რომ შესაძლებელია ამ შედეგებს წააწყდე, მაგრამ მაინც შენი თუნდა გადაწყვეტილება ბოლოს მაინც შენი თუნდა მიიღო, რომ სხვას არ დაბრალდეს შენი თქვა სწორი იყო ეს თუ არა. თან მაგასაც ხო ვერ გავთვლით, ჩვენ ცხოვრობთ ადამიანები ვართ. რამდენი შეცდომა ჩვენს ცხოვრებაში დაგვიშვია საკუთარ თავთან, მაგრამ მე მხოლოდ ვეუბნები, რომ რა შედეგები შეიძლება მოყვეს ამას. რას შეიძლება გაუძლოს, რამდენი გულის ტკენა, რამდენი წყენა, რამდენი უროლო წყლები შეიძლება გაიარო, თუ შენში არ ზის ეს, რაც ჩემშიც არ ზის და მე და შენ ვიცით ეს ძალიან კარგად რა არის, რომ მართლა ქვაქვაზე დავადეთ, მართლა ჩვენი შრომით მიგვიღწევია, თუ რამისთვის მიგვიღწევია და არავის უკან ჩაწევით და წინ გახტომით და ბოდიშით გამოთქმაზე ვიღაცის საყვარლობით თუ ვიღაცის შვილობით ჩვენ არაფრისთვის არ მიგვიღწევია. მართლა რასაც მივაღწე და ამით ვარ ბედნიერი. მათაც უნდა შეძლონ ეს. თუმცა მოდი ისიც ვთქვათ, რომ ამ ყველაფერთან აუცილებელია იღბალიც. რა თქმა უნდა. და ყველაფერი. მადლობა სამყაროს და უფალს, რომ მე ვერ ვიტყვი, რომ იღბალი არ მქონია, იმიტომ რომ ჩვენ იმას მივაღწიეთ აი ამ წვალებით, რასაც ზოგი აღწევს სიკვდილის შემდეგ. სიცოცხლეში უნდა ადამიანს დაფასება. ანუ შენ თვლი, რომ მსახიობის პროფესია დაუფასებელია სიცოცხლეში?
რა თქმა უნდა, აღიარების თვალსაზრისით კი, თორე ჩვენ რო გვიყვარს და გვსიამოვნებთ, რაზე ვთამაშობთ ეკა მედაში? ტაშზე. ხო, რა თქმა უნდა. მაყურებლის სიამოვნებაზე და შენ სიამოვნებაზე, რომ განა როგორ გარბის წლები და მე თან ის ადამიანი არა ვარ, რომელიც ახალგაზრდას გზას არ დაუთმობს და ერთვენიერ დღეს რო შევატყობ, რომ რაღაცა ვჭრიჭინებ და ტექსტი მავიწყდება და პარტნიორს ხელს უშლი, მე არ გავჩერდები სცენას. დიახ, უნდა ახალი სიცოცხლე სცენას ჭირდება, თუმცა ძალიან მძიმე და რთული იქნება იმ ასაკშიც კი დატოვება სცენის. ძალიან რთული, მაგრამ აი მე ამისთვის წინ წავიგდე საქმე და სტუდიაში ვპედაგოგობ კიდეც და ვღზრდი ბავშვებს. რომლებიც მე მაძლევენ უდიდეს ძალას, მაახალგაზრდავებენ. რაც კაი გუნდა მეთქვა, მე პარტნიორობაც მაახალგაზრდავებს. ნამდვილად. პატარა ახალი თაობის. უჯერესი თაობები მოდის, რაც მიხარია და მათგანაც რამდენს ვსწავლობ. აუცილებლად, მათ ფეხის იმას უნდა აყვერი. რა თქმა უნდა და სპექტაკლებსაც ისეც უკეთებ და ისეთ ინტერპრეტაციას უკეთებ, რომ აი აღარავის ჭირდება მეჩონგურე დაგლეჯილი ნაცარქექია, ჭინჭრაკა და კომბლე. და წარმოგიდგენია როგორ გადავაკეთე, მაგალითად კომბლე იყო კუჭურიე და სამი ცხვარი და ერთი თხა მოდელები. და ხაზი გაუსვი სათქმელი რა იყო, რომ მანეროლე ლაპარაკი ქონდათ, რომ ასე არ უნდა ვილაპარაკოთ. ანუ რაღაცები ჩავდე და კომბლდიორი ქვია თან, კომბლე კი არა, კომბლდიორი. ინსცენირებას ყოველთვის მე ვაკეთებ. შენ დაწერე ეს? ხო, აბა ანუ იდეა დავტოვე და გადავაკეთე. დღევანდელობას მოარგე. რა თქმა უნდა, ამ თაობას თავის ენაზე თუ არ ველაპარაკეთ, არაფერი არ დაინტერესდებიან. აი ზაფხულშიც მე არ მასვენებს მამაზე წერ და ყოველთვის მუშაობ. 2 წელი ზედიზედ მე ბაკურიანში ვიყავი ბანაკის ლიდერი. და მე არ მიყვარს იმაში კიდევ ვიმეორებ თანხის აღებას, რაშიც ან ფუქსავატობა, ან უბრალოდ მქვია, რომ პედაგოგობ ლიდერი ვარ და რას ვაკეთებ ახლა? რაღაცა ხო უნდა გავუკეთო და გავატანო. და ბავშვებს სულ იმას ვასწავლი. ერთადერთი, რასაც ვერავინ მოგპარავს და ვერავინ წაგართმევს, არის ცოდნა. ქონდა წიგნის საათი. შენ არ იცი, ჩემოდანში ნახევარზე მეტი წიგნი მქონდა ასაკობრივად. შენ უკითხავდი და გისმენდი, ანუ კი არ ვაძლევ დავალებას, რომ წაიკითხე არ. მე და მთელ გულსდებდი და ვთამაშობდი და პერსონაჟებს და ეს მეტ ინტერესს იწვევდა მასში და შემდეგ ვარჩევდით. და ეს შემთხვევით ძალიან მნიშვნელოვანი იყო, თუ აი ეს თაობა რას ფიქრობს ამ გმირებზე, როგორ უდგებიან საკითხს და აი მართლა ძალიან საინტერესო და მე ვთვლი, რომ არაჩვეულებრივი თაობაა. თორე თაობათა ჭიდილი და ის ფრაზა ჩემ ბავშვობაშიც მესმოდა რა თაობა მოდის, ახლაც მესმის და შემდეგიც გავიგებ. მე ვთვლი, რომ ეს არის არაჩვეულებრივი თაობა. ანუ საგანმანათლებლო სექტორში დაკავდი სერიოზულად. თავარი რაც არის ეკა, ეს თაობა არ უყურებდა კატეგორიულად ქართულ ფილმებს და მულტფილმებს და მე მათ ვანახე. და დაინტერესე. მივახციე იმას, რომ 20-დან 5-მა მაინც თქვა, რომ რა კარგი ყოფილა. ეს მინდოდა, როგორ შეიძლება მეთქი, ჯერ შენი არ გქონდეს ნანახი, არ გიყვარდეს და შენი ის კორიფეები არ იცოდე მსახიობები და მარტო ილაპარაკო ბრედ პიტზე, ტომ კრუზზე, კი, ის არის, რა ვიცი, ალ პაჩინო და დენირო რა, ეხა დენირო, მაგრამ არის და რა ვქნათ ეხლა. მაგრამ ჩემი სკოლა, რომელსაც ყველგან გასტროლზე ფეხზე უდგებიან და ვერ შეედრება. იცი რა მაინტერესებს, რამდენი მოწაფე გყავს? ამ თუთას 2 ჯგუფია და ვთვლი, რომ 15 ბავშვზე მეტი ჯგუფში არ უნდა იყოს, რომ ყველა სათანადოდ უსმინო მე ფრაზებ. მე ხო ლილიოსელიანის სკოლა ვარ და მე დამეხმარა ისიც, რომ რეჟისორები და მსახიობები ქალბატო ლილის ყოველთვის ერთად ყავდა. და მე არაერთი ფრაზა რეჟისორებთან მიმართებაში სწავლების დროს არ გამომიტოვებია და თურმე სად გამომადგა. ჩემს ცხოვრებაში ვერ ვიფიქრებდი თუ მე პედაგოგობად შემეძლო და ის ხო საერთოდ რომ დამედგა. მე ვიღებ 8-დან, სადამდე შეიძლება, ხა აბიტურიენტს ხო ვერ მივიღებ და 8-დან 14-მდე, 15-მდე სურვილისამებრ შეუძლიათ. თუ 3 წელი ზედიზედ უწყვეტად ივლის სერტიფიკატსაც გავცემთ, იმიტომ რომ ეს არის მერიასთან არსებული მოსწავლე ახალგაზრდობის ძველი თბილისის ფილიალი. მოსწავლე ახალგაზრდობის სახლი. სასახლე სხვა არის კიდე. და მე ვარ ძველი თბილისის ფილიალს ვეკუთვნი. და აი ძალიან ბევრ რამეში წამადგა ეს ყველაფერი. კი, ძალიან კარგია. როგორია 2 მსახიობი ერთ ოჯახში?
შენ და შენი შვილი მყავხართ მხედველობაში ამ შემთხვევაში? მე ახლა მაგას მიჩვეული ვიყავი, ორი მსახიობი მამასთან ერთადაც ვიყავი. მე მქონდა ყოველთვის კომპლექსი. მას არ უკითხავდი, არც მისაღები გამოცდების წინ, მისთვის არა. და ერთადერთხელ მითხრა, რომ ერთხელ წამიკითხე, ხვალ გამოცდა გაქვს, ოღონ გამოთქმით კი არაო, ნახევარი ძალით, აი შე როგორ თვლია, რომ უბრალოდ ამბავი გადმომეც. ძლივს ჩავამთავრე ძლივს. მე მოგვიწია ერთად თამაში, დალი ბასილაძემ გააკეთა ჟანა დარკი, მე ვიყავი ჟანა დარკი და გია იყო ინკვიზიტორი. იქ ვერაუხელ გვერდს თამაშის ხარისხს ხო ვერ მოაკლებთ რაღაც, მაგრამ უშუალოდ ერთადერთი ადგილი ქონდა, როცა მიშვებდა კოცონზე დასაწყო. იყო პირველი ფილმი ერეკლე ბადურაშვილის თბილისის ჩემი სახლია, სადაც პოლიციელს თამაშობს, მიჭერს და ყველაზე თბილი სცენა აღმოჩნდა იმ კადრში. შენ რა პატრონი არა გყავს, ისინი უკვე ყველა გაანთავისუფლეს და შენ პატრონი არა. იმ ხელას სევდა და იმ ხელას სითბო მოდიოდა თვალებიდან, რომ მე მივხვდი, რომ ის იქაც როგორც შვილს მელაპარაკებოდა. ჩაგიშვა და სულ. ყველა ნეგაუშეს. შერე პატრონი არა გყავს. მე იმას ვენდობოდი. და ისოდე არავის ნდობა არ შეიძლება. ადამიანს ხელში არ უნდა ჩაუვარდე. ეცოდინება. კარგი, წამოდი უბრალოდ. ხომ გვაქვს ხოლმე ჩვენ მე მოცემულ ვითარებაში. მე ეგრე ვითამაშე, იმიტომ რომ პირველი კურსის პირველ სემესტრში მომიწია 18 წლის ვიყავი, მაგრამ გიამ ალბათ წარმოიდგინა, რომ ჩემი შვილი რომ დაეჭირათ. სხვანაირად იმ თვალიდან თავისა ის კი. და ნიკუშას რაც შეეხება, მე და ნიკუშა ეხლა არის ასეთი კერძო თეატრი ნომერ 1, რომლის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი და რეჟისორი გახლავთ კიაზო ჯობავა და იქ ვართ ერთად. უშუალოდ დიალოგში არა, მაგრამ ერთ სპექტაკლში ვართ ეჭვი, ჯერ დაიხოცნენ, მე რეიქორწინეს, კაცი ადამიანი, ახლა წინ იავნანა გვაქვს და ნახოთ ბევრი გეგმა და მას აქვს ოცნება, ჩემგან განსხვავებით, მას აქვს ოცნება, რომ ისეთი როლი მოუხდეს, რომ უშუალო პარტნიორები ვიყოთ. ოღონდ რას მეუბნება, იცი, პირველიო ნეტაო დრამა იყოს, კომედია არა, თორე გამაფუჭე. იმიტომ რომ სულ მიეჩვია უკვე, რომ არ შემიძლია ყველა სპექტაკლი გავდეს ერთმანეთს. ყოველ სპექტაკლში რაღაც ახალი იმპროვიზაცია, რა თქმა უნდა, ფარგლებში და გემოვნების ჩარჩოებში, ხო? მე იცი რა მაინტერესებს, ჩემი შეკითხვა რაში მდგომარეობდა. შვილთან ერთად რთულია ერთ სცენაზე იმუშავა. ანუ დამატებითი განცდა, ნერვიულობა, როგორც დედის თქვათ. ჩემთვის როგორც დედის და მე ვიცი ეს რასთან არის დაკავშირებული და როგორც მსახიობი რას გრძნობ მაშინ როცა ან პაუზა, ან არ გიღებენ, ან როლი არა, იცი რას გულისხმობ? აი შე როგორც დედა როგორც მსახიობი ხო, როგორც პარტნიორს ხო ვერ უყურებ შვილს სცენაზე თქო, მაგას გულისხმობ. მე მეგონა ცხოვრებაში როგორც მის ნაცვლადაც ნერვიულობ. იმასაც განვიცდი, ამასაც განვიცდი, რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ იგივე შეგრძნებაზე უნდა კითხო, მამასთან უფრო რთული იყო სცენაზე მუშაობა თუ შვილთან? მამასთან. მამასთან. კი. იმიტომ რომ მეტად განიცდიდი. საოცარი იცი რა იყო, რომ გია ყოველთვის მეკითხებოდა ხოლმე მისი პრემიერები რო იყო აზრს და იმხელა პასუხისმგებლობას მკიდებდა, რომ ესე იგი მისთვის ჩემი აზრი რამ ხელაზე მნიშვნელოვანია. ბოლოს მე თვითონ ვწქმუტავდი თეატრალურ სარდაფში რაღაცა სპექტაკლი იყო, აღარც მახსოვს, აი ძალიან კარგი იყო, ფაქტობრივად ორკაციანი იყო საწყალი. საოცარი ქალბატონი დონარა გვრიტიშვილი და ეგ თამაშობდნენ ერთად და ერთი სული ქონდა გაიგო ჩემი აზრი. სადმე ხო არ გადავაჭარბე, მე მეკითხები, ხო არაო ემოციას ხო არა ვყავ და მე მივხვდი რატომ. იმიტომ რომ მე თვითონ როცა პირველად მივდივარ უცხო რეჟისორთან, სულ ვეუბნები. იცოდეთ, არ მიცნობთ და ამიტომ გაფრთხილებთ, რომ მე ვაფრენ. მე რეპეტიციაზე ძალიან ბევრს დავყრი. გავაფრენ, გავგიჟდები, არ გეგონოთ რომ ვაჭარბებ, დავყრი და თქვენ გამოდეთ ლაგამი და გავცხრილავ და ანუ არ შევაშინო მეთქი. შენი მამასთან დამოკიდებულება მე ვიცი. როგორც პროფესიონალთან და როგორც მსახიობთან. მაინტერესებს იგივე თუ გინდა, იგივე დამოკიდებულება თუ გინდა. თუ ცდილობ, რომ შენ შვილსაც კონდეს შენს მიმართ.
მე ერთადერთ რამეს ვცდილობ, რასაც მათაც ვასწავლი. ამ ცხოვრებაში ისე იცხოვრეთ და მე ვცდილობ ეგრე ვიცხოვრო, რომ თქვენ არ შეგწყვეთ, სადაც ახსენებთ, რომ ჩემი შვილი ხართ, მე არ უნდა შემწყვე, სადაც ვახსენებთ, რომ თქვენი დედა ვარ. და მე როდესაც აღარ ვიქნები, მხოლოდ შევძლებ დავტოვო სახელი. ვერც ვერაფერს წავიღებ და მეც ვერაფერს ვერ დავტოვებ. მილიონებს მე ვერ დაგიტოვებთ. თუ იმას მივაღწიე, რომ და აუცილებლად მივაღწევ იმას, რომ მე კიდევ ერთხელ ჩემი სახლი მქონდეს, ანუ ჩემი შრომით მოპოვებული და ეს მაგ მიზნად, რა თქმა უნდა, ვისთვის მინდა რა მინდა, რაც მექნება, მათ უტოვებ, მაგრამ ეს არის მეორე ხარისხოვანი. ყველაფერი მეორე ხარისხოვანია ღირსების და ადამიანობის გარდა. და ეცადეთ ისე იცხოვროთ, რომ თქვენი შვილებისთვის იყოთ საამაყო და დატოვოთ კაცის სახელი, ღირსება და პატიოსდება. აი ამას ვცდილობ და ღვთისწყალობით ჯერჯერობით ცუდი არ არის უთქვამს, ახლა თუ ზურგს უკალაპარაკობენ, მაგასაც ვერ აუხვევ გვერდს. ანუ ინტრიგების მსხვერპლი ყოფილ ხარ. არაერთი, თუმცა ღმერთი იყურება ზემოდან და ყველას თავისას მიუძღავს ღმერთმა განსაჯოს. იმდენი ცილის წამება გქონია, ისეთ სფეროში ვართ, რომ გამორიცხულია. ისიც კი დამაბრალეს, რომ ჩემი თქმით ვიღაცა მსახიობი გავაგდე თეატრიდან. რაში მჭირდება? ჩემივე მიყვანილ მსახიობზე აქ ლაპარაკი. მე მივიყვანე, რომ მას რაღაცა წინ წავეგდო ცხოვრება, სახელი, შტატში აეყვანათ ისა და შემდეგი გაშვებისთვის თავადვე ჩემმა კოლეგებმა უთხრეს, რომ რა დაუშავე ასეთი, რომ შენზე თქვა, რომ გაუშვი. და აი, ღმერთის წინაშე და ვლაპარაკობ ახლა გადაცემაში. 4-ვე შვილი დამეფიცება, რომ მე არასოდეს მსახიობის გაშვებაზე ხელს არ მოვაწერ, მსახიობის ულუკმაპურობის დასატოვებლად მტერი რომ იყოს და თავად რომ გამიკეთოს ისეთი, რომ მე დავრჩე თეატრის გარეთ, მე იგივეს არ გავაკეთებ. იცი რა მინდა კითხო, ეხა ბინა ახსენე. რადაც არ უნდა დამიჯდესო ჩემ ბინის პრობლემებზე, საცხოვრებელი ბინის პრობლემა საცხოვრებელი ჩემი ბავშვობის ხომ დავკარგე ფაქტობრივად პროცენტებში, რა თქმა უნდა და რატო ვიხდიდი პატიოსნად, მოხდა ისე რომ გაიყინა ხელფასები, მე ვერ გადავიხადებ, გადანაწილებაც არ მომწეს, იძულებული გავხდი რომ მევახშეებთან და ნუ როგორც ხდება. 14 წლიანი უკუსლა იყო ჩემს ცხოვრებაში. მაშინ რომელ თეატრში იყავი? ოზარდში ვიყავი მაშინვე. მაშინაც. და ამჟამად ნუ მარჯანიშვილზე ვარ მეუღლის ბინაში, მაგრამ ის ჩემი ვერა რო ჩავივლი და რომ ავხედავ იმ ფანჯარას, სულ ხედავ როგორ მიქნევს დედა ჩემი ხელს და როგორ მაცილებს სადღაც რომ მივდივარ და ძალიან ძნელი ყოფილა. ძალიან ძნელი ყოფილა. 14 წლიანი პაუზა ქონდა? პაუზა არა, აი უარყოფითი რაღაცას გააკეთებ დაიხება უკან, ვიღაცა რაღაცას დაგპირდება, არაფერი არ გამოდის. გამოსული საქმის ის და მე მივხვდი, ეს იყო ჩემი გამოცდა. მე მივხვდი იმას, რომ ჩვენს ცხოვრებაში არტისტების, ასე ვთქვათ, არ არის ეთყობა ყველაფერი ერთად. ან ოჯახი და პირადი ცხოვრება, ან კარიერა. და მე დავიფიცე, რომ ისე ვიზავრო ეს ყველაფერი დაბალანსდეს. ტყუილა არაფერი არ ხდება, სამყარო რატომ მიგზავნის ამდენ გასაცდას? ესე იგი მე რაღაცეების შეცდომა დაუშვი, ან კარმულია და ვიღაცეებისას რაღაცებს მე ვასწორებ. თუმცა კიდევ ვამბობ, რომ სადღაც ერთი კარი რო იკეტება, არ გამორიცხულია, რომ მეორე არ გაიყოს. აი როგორ ვითარებაშიც მე მეოთხე შვილი გავაჩინე და ეს იყო საოცრება, იმიტომ რომ რამდენი ადამიანი მეუბნებოდა, რომ მოიშორე, როგორ ისკავ. ჩემიანი სხვისიანი უახლოესი მეგობარი დედა, რა ვიცი, ყველა და ერთი წუთით მეთქი. მივხვდი შენ, მე თუ ამას გავაჩენ, ყველაფერი წავა სხვანაირად. და თუ ღმერთს უნდა ამ ბავშვის გაჩენა, ყოველთვის მომცემს იმის ლუკმას. და რა მოხდა? 6 თვის ფეხმძიმე ვარ, კვდება მამა ჩემი და ბავშვი ჩდება გიორგობას 6 მაისს. მე რაღაცა არ ვიცი, რამდენად სწორი ინფორმაცია მაქვს, რომ არ წესით ვერ უნდა გაგეჩინა, ხო? კი, ვერ უნდა გამეჩინა. იყო მესამე პრობლემა იყო ბავშვი საკეისრო კვეთით და კი გადაიკეტა მილები. ზუსტად მაგას ვამბობ, რომ 1 წლის თავზე რატომ მომცა განგებამ ბავშვი მეოთხე ამ სიტუაციაში, ხო? გადაკეტილი მილებით. კი, ზუსტად იმიტომ, რომ იყო გასაჩენი, წავიდა ერთი გიორგი, ჯვარისწერი ამას და ღმერთმა ჭამსელობა მისცეს და იღბალი
ჩაანაცვლა მეორე 6 მაისს. გიორგობა დღეს. ამიტომ რამდენიც არ უნდა ვეჭიდაოთ, ღვთისნებას ვერ აუხვა. რა თქმა უნდა. ზუსტად ეს იყო გამოცდა და ზუსტად ეს კარგად გადავლახეთ ერთად ყველა. საკუთარ თავზე რა სიტყვი, შენი ნიჭი, შესაძლებლობები სათანადოდ დაფასებული და გამოყენებულია? მაყურებლის მხრიდან არის ძალიან დაფასებული და სათითაო მათგანის მადლობელი ვარ. ამ წლების განმავლობაში, ვისაც ერთი ტაშიც კი შემოუკრავს, ერთი ტკბილი სიტყვაც კი უთქვამს, რა დალევს ახლა იმ ხალხს, ვინც ცუდსაც წერს და კარგ და მე მაგას არ ვაქცევ ყურადღებას, პირიქით მადლობა, ვინც ცუდს დამიწერს, იმიტომ რომ მე მეტად მაძლიერებთ, მეტ ძალას მაძლევთ და უარყოფით გმირსაც ვთამაშობ, დადებითსაც და უარყოფით ვცდილობ ისე ვითამაშო, რომ აი ასეთი არ უნდა იყო. და მე მას პროპაგანდას არასოდეს არ გავუწევ, თუმცა უნდა იყო ადვოკატიც შენი გმირის. რამ მიიყვანა აქამდე რომ ყოფილიყო. გამართლება უნდა კონდეს. ასე არიბადებიან. მათ აუცილებლად აქვთ ხოლმე ამ ბავშვობის ტრავმები, ანუ ოჯახური ძალადობის მსხვერპლი არიან, ვინ დაბადებულა ახლა მანიაკი რომ თავიდანვე ანუ ჩემს კითხვაზე პასუხი რომ მივიღო, დაფასებულია მე ვარ მაყურებლისგან დაფასებული და მადლიერი, მაგრამ არა ვარ სათანადოდ გამოყენებული და ბევრი არის ის, რაც შემიძლია ჯერ კიდევ და ჯერ ვერ განვახორციელებ. რესურსი არის. კი. მრავალმხრივი ადამიანი ხარ ძალიან საკუთარი თავით მრავალ სფეროში. მე უმისმენია შენი სიმღერა, მე შენი ცეკვაც მინახავს, შენი არ ვიცი ხელსაქმე სამკაულები, სოფელშიც რაღაც აქტიურად იყავი რაღაც პერიოდი. სოფელი ზუსტად მაშინ ვიყიდე ბინარო დავკარე, რაც დამრჩა რომ ეს არ გაპლანგულიყო და კაცმა არ იცის მეთქი რამდენი შეიძლება შევიფარო და გადავარჩინო რომ რამე მოხდეს. აი ამ სიკეთით არის ეგ სახლი შეძენილი სხვათა შორის სოფელი. აი ეს ყველაფერი რაც ჩამოვთვალე, რატომ დარჩა ყურადღების მიღმა? ის რომ მე სიმღერას ვწერდი და მათთვის ტექსტს ეს აი ესე იციან და იმას არანჟირება ჭირდება, იმას რამდენმა ცხვირი ააბზუა მომღერალმა, როცა მე შევთავაზე საჩუქრად რო ემღერათ, ეს წარსულში დარჩა, ეთყობა ასე იყო საჭირო, მაგრამ ტექსტები იყო კი, ნამდვილად იყო, აი უცნობი ქალი წლის საუკეთესო ტექსტია რუსა მორჩილაძის სიმღერებზე, ბევრი ტექსტი მაქვს და გაკეთებული ლელა მღერის წურწუმია უამრავ ტექსტზე სიმღერებს, ასევე ლილიკო ნემსათის, მაგრამ რატომღაც ახლა ტრენდული აღარ არის გამოცხადდეს ტექსტის ავტორი. არა პოეტი, ღმერთმა დამიფაროს, პოეტი ან კომპოზიტორი, ეს ცოტა ისეთი სტატუსია, რომ მე დავიჩემო, არა, სწორედაც რომ ტექსტის ავტორი და მუსიკის ავტორი. მაგრამ ამას დიდი ფული ჭირდებოდა, არანჟირება ჭირდებოდა და ასე შემდეგ. ხელნაკეთი ნივთებიც ეხლა უკვე დრო არ მაქვს, თორე აი მეორე რომ გაჩნდა ჩემმა მეგობრებმა მაშინ ძალიან მიშველეს, იმიტომ რომ ახალი მისული ვიყავი თეატრში, 60 ლარ ხელფასზე ვარ დაწყებული. მერე და მერე ავიდა ცოტა. და მე ამას ღამეები ვაკეთებდი, 10 წუთი რო დაიძინებ და მე თან ჭირკედელობდი და მე მაღაზიებში არ ვაბარებდი, მეგობრებს დაქონდათ ხოლმე თვითონ და აი ესე მაქვს გადაგორებული ეგ პერიოდი. პანდემიის პერიოდში აკლაპარაკი იმ სოფელმა რაზე გადამარჩა. ჩემი სიკვდილი იყო დადუმებული თეატრი. მე რაღაც დამჭირდა თეატრში და საგრიმეროში რომ ავედი. ეს იყო ისეთი საშინელებათა ჟანრი ლაივში, ასე ვთქვათ. ყველაზე ცოდო თეატრი არის, როდესაც ცარიელია სკამი, არ ყავს მაყურებელი და მოწყენილი სცენა რო და აი ტირილი მინდოდა. საშინელება ყოფილა და რო ჩამოვედი დაცვის ბიჭმა მითხრა, ჰე რაკენიო აიღე რაც კიდე. კი მე ვთხარი გოგუცა კუპრაშვილის და დუდუხან აწეროძის სულებმა ჩამომასრიალეს, გამომასილეს მეთქი, თორე ეს რა ხდება მეთქი და ღმერთს იმას ვებედრებოდი, რომ არასოდეს არ განმეორდეს ეს. ეს არის დაცარიელებული სახლი. მრავალ სამუშაოზე გიცდია საკუთარ თავი. კი. ეს საკმაოდ ახალგაზრდა ასაკში დაიწყო, ჯერ კიდევ სტუდენტი, მაშინ როცა ფილმი თბილისის ჩემი სახლია პოპულარობის ზენიტში იყავი, ხო? მაშინ კაფეში მიმტანად მუშაობდი. არა, სტუდენტი არ ვიყავი, ნიკუშა მყავდა პატარა 2 წლინახევრის. მე მგონი და მე მაშინ ვიყავი თეატრი ძველი სახლი, ასე ერქვა, ბატონი სანდრო მრევლიშვილის თეატრს, ყოფილ მეტეხის თეატრს
და მაშინ ხო გახსოვს რა პერიოდები იყო რა 5 ლარი რო იყო ხელფასი რა და მე მგონდა 23 ლარი რომლითაც ვერაცხოვრებდი პირველი ოჯახი მაშინ დამენგრა ახალი დანგრეული იყო და მივხვდი მამაჩემიც რუსთავში გაჩერებული ყველაფერი რუსთავის თეატრში რაღაცა საშინელი პერიოდი იყო 90-იანების რა თქმა უნდა და კაფე არ ვნახე სტუდენტური უნივერსიტეტის პირდაპირ სამი კუსკუსა მაგიდით სადაც ძირითადად სტუდენტები შემოდიოდნენ და ჩემი მეგობარი მუშაობდა და უნდოდა სმენაში შემცვლელი ერთი ყოლოდათ და აი მანდ დავიწყე და მაშინ 5 ლარი იყო დღეში მე ამ 5 ლარად ოჯახს ვინახავდი ისეთი ფასი ქონდა ამ ფულს და დღეს ახლა 5 კაპიკის ფასია ეგ ვიცით ხო მაგრამ აი არ მიყვარს ამ თემაზე ლაპარაკი იმიტომ რომ ვინმე არ იფიქროს რომ ამას წირილი და წუწუნით ვამბობ არა ვიხსენებ იმას რა იყო და რა არის ახლა და როგორ შეიძლება იბრძოლო არ დაყარო ფარხმალი და აუცილებლად იპოვო გამოსავალი ამიტომ ყვები ძვირფასო მაყურებელო არიტიროთ და არიწუწუნოთ მე მუშაობდი ზოომაღაზიაში მე იყო რაღაცა თველში ყურძნის საკრეფ შრომას არასოდეს თაკილობდი არასოდეს გეზარებ აი საიდან მოდის ეს თვისება ეს თანდაყოლილი და ბავშვობიდან ხარ ეგეთ დედას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამაშიც დედას ორ დიპლომიანი იყო ხა მოცეკვავე იყო პედაგოგიური დამთავრებული ქონდა ფილოლოგიური და როდესაც პენსიაზე გავიდა მასაც არ უთაკილია არასოდეს და ოჯახს რო ჭირდებოდა ხან ცომის მზელავად იმუშავა კაფეებში ხაჭაპურების ცომს მზელდა და საწყალს ხელებიც კი ტკიოდა მაჯებდა მამაჩემი განიცდიდა ამას ძალიან და მე მაშინ ვუთხარი რომ რატომ განიცდი შეიძლება განიცადო იმისთვის რომ ვაიმე როგორ იღლება მაგრამ ჩემთვის კიდევ უფრო მეტი პატივისცემით იყო ეს ქალი გამსჭვალული რომ არასოდეს ფარხმალი არ დაუყრია რა ძლიერი ქალია მეთქი და რა ბედნიერებაა რომ მას ვგავარ უსუსური არ უნდა იყო დიახ უნდა ებრძოლო ცხოვრება სანამ ცოცხალი მე ვარ ცოცხალი მანამ ვიღაცას ვჭირდები კარგი გაგებით რომ იმ საქმეში ხო დავჭირდი მე ვიღაცას ბედნიერი ხარ საკუთარი თავის რწმენას და ყოვლის შემძლეობის განცდას რა გაძლევს რას მოაქვს ეს სიცოცხლის სიყვარული მადლიერების გრძნობა და მე ტაძარში ბოლო პერიოდში სულის მაფიქრებს რატომ არ შეიძლება ერთხელ უბრალოდ შეხვიდე მადლობა თქვა და ისე გამოხვიდე სულ შეიძლება რაღაცას ვთხოვდეთ ვინმეს შენ ხელში ხომ არის რაღაც რომელიც შეგიძლია შეცვალო თუნდაც ის რომ კიდევ ერთ სხვა პროფესიაში მონახო თავი პანდემიის დროს რამდენმა ადამიანმა გამოავლინა ნიჭი ფარული, რომელიც თვითონაც კი არ იცოდა რომ შეეძლო, ხო? რამდენმა დაიწყო ხატვა. აი ამ გადარჩენის ინსტინქტმა იმუშავა. კი ბატონო, მაგრამ ეს თვით გადარჩენა ყოველდღიურობაშიც უნდა გაითავისო. მე რა ვიცი, როდის რა მიწერია. მე სახლიდან რომ გამოვდივარ, ისე გამოვდივარ როგორც ბოლო დღე და ეს რომ სულ მაგათავისებული, სულ ვცდილობ არ გატკინო, არ გაწყენინო და იქ არ გავიყოლო წყენა და არ დაგტოვო გულნატკენი. ჩვენ არავინ არ ვიცით, იმისი არ იყოს, თვითუფალმა არ იცოდა მეორეთ მოსვლა როდის იქნება, დღეს რომ კითხავენ 2012-იო, 2030-იო, რა არავინ არ ვიცით. ამიტომ იცხოვრე და გამოდი სახლიდან როგორც ბოლო დღე. და მაშინ ალბათ უფრო გვეყარება ერთმანეთი. ამბობ რომ მეგობრები შენი განსაკუთრებული სიმდიდრეა. მეგობრებისგან გულის ტკენა თუ განგიცდია. ნუ როგორ შეიძლება ხა შვილი გტკენს გულს და შეიძლება რომ მეგობარს არ შეეშალოს? თან ეკა აბსოლუტურად ყველა ძალიან მიყვარს, მაგრამ აბსოლუტურად ყველა ვიცი. ხო არ მithქვამს? ვიცი. ვის შურს? ან რა შურს? რატომ არის ჩემთან? მაგრამ მე ვიჩერებ მანამ, სანამ ის იმიტომ კი არ არის, რომ მე ვარ ნინო ლეჟავა მსახიობი, ნაილა ხუნწარიათი, ცნობილი და არა. მას მე ნინო ლეჟავა როგორიც ვარ ისეთი რომ უყვარვარ, მანამ იქნება ის ჩემ გვერდში. ოდნავ მაინც თუ შევამჩნიე, რომ ვინმე მხოლოდ იმიტომ მოდის, რომ მე ვიღაცა მიცნობს, ის ძალიან ტექნიკურად, აი ესე, უმტკივნეულოდ, რა თქმა უნდა და შეურაცხყოფის გარეშე ავტომატურად ჩამოშორდება. რამე კონკრეტული შემთხვევა გქონია? მე ვერ ვიტან ტყუილს და ღალატს. მე შენ რომელსაც არასოდეს ამხელათი არ მოგატყუებ. წარე სიმართლე რომ იყოს იმას ვამბობთ, მოდი გავარჩიოთ, აბა გამოვასწოროთ, რა გამოვასწოროთ, შენ რა გიჭირს, მე რა მიჭირს და გულს გიშლი და მე სხვისგან რაღაცას გაიგებ, რომ შენთან დამალა, ესე იგი რა იყო ეს? რატო ვარ მე შენი მეგობარი, ხო? აი ესეთი რაღაცეების გულისთვის, ტყუილის და ღალატის გულისთვის მე ოჯახიდანაც შემილია წავიდე.
საერთოდ რას შეუძლია ყველაზე მეტად ადამიანების მიმართ გული გაგიციოს, რწმენა დაგიკარგოს? სიხარბე ალბათ. სიღატაკეს ეშველება. სიხარბეს და უმეცრებას ცოტა ნაკლებად. ეს მარტო მე არ მithქვამს, დიკენსაც მას ძალიან კარგად დაალაგა საშობაოში. ცრუ ადამიანია საშიში. რომელსაც იმის ნიჭი არ შესწევს, რომ სიყვარული მცნება იცოდეს რა არის, ყველაზე საშიშია. თვით დამკვიდრების მიზნით, როცა ყველაფერზე მიდიხარ და ყველა შეგიძლია გაწირო და გაწიო, ის არის საშიში. ყველაფერს უნდა ელოდე. კი, რა თქმა უნდა. აი რო იძახიან ხოლმე, აი გოიმიო ეს სიტყვა, საერთოდ სხვა რამიდან მოდის და საერთოდ სხვა კონტექსტში ხმარობენ დღეს. თუმცა დღევანდელი კონტექსტით რასაც ხმარობენ, აი ეგ გოიმი საშიშია, იმიტომ რომ ყველაფერზეა წამსვლელი თვით დამკვიდრების მიზნით. კი ბატონო. აი ეს არის. ეხლა ისე იმედები ხშირად გაგცრუებია? არა, ხშირად არა, იცი რა, არ ვიცრუებ მე თვითონ. ცოტა რაღაცები დამეწყო, ალბათ ასაკთან ერთად გამოცდილებები, სხვებს სულ ვაკვირდები, სხვის მაგალითებზეც ვსწავლობ. ვიყურები წინ, ტელეფონი არ მიჭირავს, რო ხეს არ დავეჯახო. არც ცხვირი არა მაქვს არასდროს აწეული, რა პრიზიც არ უნდა მივიღო. 6 ოსკარი რო ღმერთო, გაიყურით მისმინე რა. მაგრამ 6 ოსკარი რო დამიდონ სახლში. მაინც ვერ ვიბლი ცხვირ აწეული, იმიტომ რომ პირველივე ბოც შევეტაკები. და ცოტა დაწიეთ, ვისაც აწეული გაქვთ, იმიტომ რომ ყველაფერი წარმავალია. ვიღაცის ვარსკვლავი რო აინთება, მე აუცილებლად გამოანათებს სხვისიც. შენი ახსოვთ, მაგრამ თუ ადამიანობას დაკარგავ, ის იმ წუთასვე ჩაქვრება. ვარსკვლავიც კი, რომელიც ანათებს, ერთვენი ერთ დღეს წყდება და ისიც ვიღაცამ თუ მოასწრო სურვილის ჩაფიქრება, კაი. ასე რომ ძალიან სწორად არის საჭირო რომ ვიცხოვროთ. სიყვარულით და პატივისცემით და თითო დღეს, თითო კეთილსაქმეს, აი პაწაწ უნდა კეთილსაქმეს თუ გავაკეთებთ, შენ თვითონ ბრუნდები სახლში ავსებული. იცი რა, აი ჩვენ ახლა საუბრობთ გულის ტკენაზე და იმედის გაწმენის დაკარგვაზე, იმედ გაცრუებაზე. აი სად უფრო მტკივნეულია შემოქმედებით ცხოვრებაში თუ პირად ურთიერთობაში? მოდი ასე განვაზოგადოთ. რა თქმა უნდა, შემოქმედებითში ბევრი გულის ტკენა და ალბათ იქნება კიდეც და ზუსტად ის, როდესაც მომიწევს ჩამოსვლა ყველაზე დიდი გულის ტკენა, მაგრამ ყველაზე დიდი გულის ტკენა არის შვილის დაუფასებლობა და მაგ დღეს არც ერთი დედა არ მოასწროს ღმერთმა. შვილის მხრიდან გულის ტკენა. შენი ყველაზე ახლო ადამიანი, შენი ნაწილი. ყველაფერი გეწვის და გტკივა. ქონია რამე მსგავსი? ეკა ნახე, ისიც კი საკმარისია. სად მიდიხ? საქმეზე, უკვე დიდი ვარ, ქვეტექსტი რო აქვს და რას მეკითხებ? კაცო, მე ხო თბილად კბილად კითხე და კი ხარ დიდი, მაგრამ უბრალოდ ვიცოდე სადა ხარ, ხომ მშვიდობით და იქნება ცეცხლი მიკიდია და მინდა დაგირეკო რა. მაგრამ ეს სანამ თავის შვილები არ ეყოლებათ, მაგას ვერ ხვდებიან. მე სწორედ იმის მეშინია, რომ ის რასაც დედა მეუბნებოდა, ახლა მე ვეუბნები ჩემებს და ეს ასე იქნება, რა თქმა უნდა. გეყოლება შვილი და მაშინ მიხვდები. ანუ შენც ესე იყავი. ხო და ბუმერანგია ცხოვრება და მაგას ვიძახი, რომ ყველამ ერთმანეთთან სწორად უნდა ვიურთიერთოთ. არაფერი არ იკარგება. საიდუმლოებასაც კი მიწას რომ ჩასძახებ ერთ დღეს, ახალი ამოსული ბალახი გასცემს. ასე რომ არც არაფერი იმალება და არც არაფერი რჩება უპასუხოდ. არც იკეთის მარცვალი და არასოდეს არ ვაკეთებ რამეს იმისთვის, რომ შენ რო გაგიკეთებ, შენგან არ ველოდები მე ხუბრას ეკა. აი თუ არ შეგიძლია კარგის გაკეთება, ცუც მაინც ნუ გამიკეთებ, მხოლოდ ამას ვითხოვ და ყოველთვის ვიცოდი. სადღაც პაწაწუნა მარცვალი სიკეთის თუ ჩამიგდია, ზუსტად ვიცი რომ სხვისგან ამოღმოცენდება და არა მისგან უფრო წიხლს ველოდები ვიდრე სიკეთითვე დაბრუნებას და სხვისგან უცხო ადამიანისგან. მოდი ავიღოთ ერთი მაგალითი. 21 წელია მე ვარ მოზარდ მაყურებელთა თეატრში. 6 წელი ასევე ვარ გიორგი რატიანის სოხუმის მოზარდ მაყურებელთა თეატრში. და უცებ სრულიად უცხო ადამიანი
აი ნომერ პირველის დამფუძნებელი კიაზო ჯობავა მიაღწია იმას, რომ მსახიობებს დაუბრუნოს ტიტული, რომელიც კომუნისტების პერიოდში რაღაცა ეტაპზე გაწყდა სახალხო, აღარც დამსახურება, აღარც სახალხო, არაფერი. ეს პროექტად რომ დაიწერა ერის რჩეული სახალხო მსახიობი. აი ეს ტიტული და სრულიად გაოგნებული ვარ ამ ელისაბედზე მიმიწვია ჯერ დაიხოცნენში და თურმე ხალხი დადის ასე უბრალო მაყურებელთან და აგროვებენ ხელმოწერებს. ვარ მე და ვიღაცა 6 თუ 7 მსახიობი, რომელიც სახელი და გვარი დამეფიცება დღემდე არ ვიცი და არც უთქვამს. 40,000 ხელმოწერით 50 წლის რომ გავხდი მე, ვითამაშე მონოსპექტაკლი დარიოფოს დამპირდი, სადაც რა თქმა უნდა ინსცენირება გავაკეთე და ბოლო მონოლოგი მე თვითონ დავწერე და რატომ გეტყვი ბარემ მივაყოლებ, რომ ქალთა უფლებების დაცვისკენ წამეყვანა უფრო და ქალებისთვის მეთქვა, რომ არ უნდა მოითფინო, დაიბადე და გაქვს ბედნიერების უფლება, უნდა იყო ძლიერი და თუ გაწუხებს წამოდი და აი ეს სათქმელი ჩავდე და ჩემივე თეატრში გადმომეცა 40,000 ხელმოწერით ერის რჩეული სახალხო მსახიობი. და მაშინ გადმომცა ბატონმა ძიმამ ვერიკო ანჯაფარიძის პრემია. ეხლა მე ისიც კი მაბედნიერებს, რომ შემდეგი ვინც აიღებს ამ ერის რჩეულს, მე უნდა გადავწე, რადგან პირველი ვიყავი და ვარ ისეთი ბედნიერი, ერთი სულიმან გავიგო შემდეგი ვინ იქნება. შენი და გოგა ქაჩიბაიას ოჯახი უკვე 20 წელზე მეტ სითვლის. რა ხდება ურთიერთობაში სტაბილურობის განსაზღვრელი რა არის? რაზეა დამოკიდებული? ქალზე, უფრო თუ კაცზე? ჩემზე მე მინდა ასე და იმიტომ ვართ ეხლა ერთად და კარგად. ალბათ მე მინდა ასე, თორე მე რაც არ მინდა არ არსებულია, არ გავჩერდები. ის პლუსები, ის ადამიანობა, ის ღირსება, კეთილშობილება, სიკეთე, არაეჭვიანი, ნდობით აღჭურვილი. აი ძალიან ბევრი პლუსია იმისთვის, რომ რაღაცეები გავატარო, თორე ისე პლუს მინუსი ვართ. დღეს რომ დავუძახებ, ხვალე გამოღია, უკვე გაკეთებული მაგ აღარ მინდა გოგა. ხვდები, ანუ მე ვარ ცეცხლივით და ის ცოტა შენელებულია, მაგრამ სამაგეროდ ძალიან აკითხი, ძალიან განათლებული, ბალანსი ხდება და რაც თავარია ჩვენ გვაქვს საერთო სასაუბრო. კეთილად ხოცავთ ერთმანეთს შემოქმედებითაც, მაგრამ სამაგეროდ მივდივართ მე სწორ დასკვნებამდე. ეხლა ბოლო დროს სულ ვცდილობ და სულ ვეუბნები, გოგა მე არ დამაკაო, არ შეიძლება ქმარმა სულაკაოს ცოლი, ჯერ ერთი შენთვისაც ცუდია, სხვადასხვა მსახიობთან უფრო გაიზრდები როგორც რეჟისორი და თანაც არავინ არ იტყვის სულცელს რას აკავებს. არ მიყვარს. ეს აუცილებლად იქნება. არ მიყვარს და მით უმეტეს ეხლა გიორგი რატიანის ოხუმის მოზარდში ერთად ავართ შტატის მსახიობი და რეჟისორი და აი უკვე იყო ისეთი რაღაცები, სადაც მე არ ვიყავი დაკავებული და ამით მე კიდევ ერთხელ ვაჩვენე და დავამტკიცე ყველას, რომ მე არა ვარ რეჟისორის ცოლი. ერთხელ რეპეტიციაზე მითხრა ყავა გამიკეთეო და ავენთე. მე აქ შენი ცოლი არა ვარ. მე აქ ვარ მსახიობი. სახლში გაგიკეთებ ყავას. ასისტენტმა გაგიკეთოს ყავა. კი ბატონო. ხო. ეხლა რა მაინტერესებს, იცი? კარს მიღმა. ნიჭიერ კომპოზიტორ მიშა ზაქარიაშვილთანაც თანამშრომლობდი. როგორ არა? კარს მიღმა კი არა, ღია კარში თანამშრომლობ ეხლაც. აი ნომერ პირველში მაგალითად, ჩემი ინიციატივა იყო და კარგია რომ კიაზომ დამიჯერა და კაცი ადამიანი გააფორმა არაჩვეულებრივად. ეხლა როგორ შეიძლება პირადი ცხოვრება აურიო და დაუკარგო ადამიანს ნიჭიერება? ბოლოს და ბოლოს შვილის მამა, რატომ დამწყინდეს მისი კარგად ყოფნა, ხო? ძალიან ცივილური და ნორმალური ურთიერთობა. არა, მე შვენიერ მეუღლესთან. მე ვიძახი შემოქმედებით. შეკითხვა მოვაყოლე, ხო? კი, შემოქმედებით. რეჟისორს ყავა არ გაუკეთე და მიშასთან შენ მე ის ხო ჩემი ქმარი არ არის დღეს. ხო და მაშინ კითხე თუ თანამშრომლობდი. მაშინ როგორ არა, სოლო კონცერტებს რომ მართავდა ხოლმე, მე ვცეკვავდი, ხან დუეტში უმღეროდით, ეგეთებიც იყო პირველი კონცერტი იყო მალე გაზაფხული მოვა, რომელიც მარჯანიშვილის თეატრში შედგა პრემიერა და ამიხდა მაშინ ოცნება და დავდგი მაგ სცენაზე ფეხი, ჩემი აუხტენელი ოცნებები ხო დარჩა. ჩემი ოცნება ხო ეგ თეატრი იყო, მე ვერ მოვხვდი მან. აუხტენელ ოცნება დამრჩა მამა შენთან მუშაობა და ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, რომ ჩემი აუხტენელი ოცნება, ჩემი გენიოსი, ჩემი რეჟისორი იყო ყოველთვის. და დარჩება ასე ბატონი თემურ ჩხეიძე. თუმცა
25 წუთიანების ფესტივალზე იჯდა ჟიურიში და მე არ დამავიწყდება, როცა გამოვიდა და ხელზე მაკოცა და მითხრა ყოჩახ, ეს მთელი ცხოვრების ჯილდოდ გამყვა მე დღეს. მისი რეპერტუარიდან შენ თუ გეძღვნება რომელიმე სიმღერა? ალბათ უფრო გაშორების მერე და მე არ ვიცი რომელია ეგ, თორე რაც მე მომწონდა და ძალიან მიყვარდა, ეგ უკვე დაწერილი იყო. იგივე იასამანი, აი მე შენ მოგიწყდა, არა, მე მაგ სიმღერამ დამღუპა საერთოდ. მაგი რომ მოვისმინე ლელა რომღერო და წურწუმია, მაშინ ეგენი ჯგუფელები იყვნენ მუსიკომედიის ფაკულტეტზე და აი თავისით წამოვიდა ცრემლები. ხო და მაშინ მოვიდა პირველად და რა გატებს და ავიცი მეთქი. იმისი არ იყო ყველანი რო და დამესავტირდი. აი ესე დამემრე სიმღერა მეთქი ამატირა. და მე და შენ ერთად ვითამაშეთ ტელეფილმში რამაზიოსელიანის მაგრამ რამერე სადაც გამოიყენა ეგ სიმღერა და არაჩვეულებრივად მოუხდა მაგ ტელეფილმს და მისთან თანაცხოვრებისას არ ყოფილა ისე რომ რამე გამოკვეთილად მე ვთვლიდე რომ მე მომიწყდა და ალბათ რო გავშორდი რაღაცას მომაგინებდა მომაკურთხებდა თავის ამბავში ახლა საცხა ტექსტშია მაგრამ არ მწყის პირიქით შეიქმნას და ეს შედევრები ჩემს გამო შენ ოღონდ წერე იმიტომ რომ მართლა ნიჭიერია რა თუ ნალაპარაკე ახლა მაგას თავის ამბავში უნიჭიერესია და შემდგომ სპექტაკლებსაც აუცილებლად გააფორმებს მიშა შენი პერსონაჟი ჩემი ცოლის დაქალებიდან ნაირა ხუნწარია საზოგადოებამ აი განსაკუთრებულად შეიყვარა შენ როგორი დამოკიდებული გაქვს ამ პერსონაჟის მე მეწოდება ეგეთი როა მეწოდება იმიტომ რომ ჩემთვის ახლა მე და შენ ვიცით რომ როლს რო ვქმნით წინა პირობას უწერთ ხო მან ხო არ ჩანს წარსული მე მაგალითად მაგას აუცილებლად მივცემდი დრამატულ ხასსაც ვაჩვენებდი მისას რომ რატომ ღერის ამას, იმიტომ არა რომ მოსწონს, იმიტომ რომ იცის რომ მასაზე კარგად გაიყიდება, თორე რეალურად მაგას კონსერვატორიაც დამთავრებული ექნება. რატომ სვავს? აი არ დაბადები არავის შეკითხვა რომ რას ეძებს ამდენ ქმრებში? სიყვარულს ალბათ ისეთ, რომელიც პირველი არ შედგა და დაკარგა. რატომ არ ყავს ამდენ ქმართან შვილი? რაღაცა ტრაგედია ხო აქვს მას ამის. რატო სვავს? ხო? ანუ მე მაგალითად აუცილებლად რაღაცა სიღრმე გაკლია მის მაკლია. განვითარება არ მოესწრო, მე დარწმუნებული ვარ, ეხა არაჩვეულებრივი სცენარისტია, ქეთი დევდარიან კი არა, წინასწარმეტყველია, რაც დაწერა, ხდება დღემდე, ხო? და დარწმუნებული ვარ, რომ გაგრძელებულიყო ალბათ მისი ღრმებს რა ესწავლება ჩვენს ქეთის, ალბათ იზავდა, მაგრამ აი მე ვიძახი, რომ მას ძალიან დიდი ტრაგედია აქვს გადატანილი ოდესღაც. არა ხარ დაკვირვებული ასეთი შიგნით სიღრმეში ყოველთვის ის ფარული სევდა იმალება. ნინო ლეჟავას რამე საერთო აქვს ამ პერსონაჟთან? მხოლოდ ის ალბათ რომ სულ იღიმის რომ სხვას არ მოახვიოს რაღაცა, სულ რომ შიგნით რაღაც პრობლემა ქონდეს, მხოლოდ ეს სმითმი არ ვსვავ. ეგ სიმღერები მე არ მიყვარს. და არც ესე ვიგინები ხე რაც იქ ხდებოდა ეგ ახლოს არ არის. რა მოგიტანა ნაირა ხუნწარიამ? ნაილა ხუნწარიამ დააბრუნა პოპულარობა, იმიტომ რომ იმ თაობა, რომელმაც ნახა თბილისში ჩემი სახლია და ქუჩაში ლილის მეძახდნენ, გაიზარდა ის თაობა და ეს ქართული ფილმები ხო დაიკარგა და სერიალმა დააბრუნა პოპულარობა. რასაც ჩვება ძირითადად სერიალი ძირითადად ხო. მეორე დღიდან რო პოპულარული და აი ამ შემთხვევაში ახლა წამომიტივტივდა და ვისარგებლებ შემთხვევით რომ ვუთხრა იმ ბავშვებს რომლებსაც უნდათ თეატრალურზე ჩაბარება გევედრებით მხოლოდ იმიტომ რომ გახდე პოპულარული არ ჩააბარო კარგად დაფიქრდით გიყვარს თუ არა შენს თავზე მეტად შეგიძლია თუ არა სიცხიანი შვილი დატოვო იმიტომ რომ სპექტაკლი გაქვს შეგიძლია თუ არა 200 წნევით 39 სიცხით არ გააწბილო ის მაყურებელი, რომელმაც ბილეთში ფული გადაიხადა და შენ სანახავად მოვიდა, გახვიდე და ითამაშო. თუ ეს შეგიძლია მხოლოდ მაშინ ჩააბარე, იმიტომ რომ შენ იკავებ მართლა ნიჭიერის ადგილს და ის შეიძლება არაფრის გულისთვის გარე დარჩეს. რაღაცა ხდება, იცი, აი ეხა გამახსენდა 39 სიცხით თამაშობდი ფილტვების და გამოდიხარ სცენაზე არ מחველებდა, ვიხჩობოდი. კი. და სცენაზე არ מחველებდა. ეს არის რაღაცა დაუწერელი კანონი, მეც და გამოდიხარ ჯამრთელი. იცი რა მითხარი, მაინც ვინ არის ნინო ლეჟავა? მსახიობი, შეყვარებული მეუღლე, კარგი მეგობარი და იცი რა, მოდი მოკლედ ვთქვათ, ნინო ლეჟავა არის და იქნება ერთი კეთილის მსურველი, რომელსაც ახარებს ყველასი კარგი. მაბედნიერებს ყველა სიკეთე, მამწუხრებს
ვიღაცის ტკივილი. მე ვარ ადამიანი, რომელსაც მინდა მშვიდობა შინ თუ გარეთ და 80 წლის ჯინსიანი ბებია. იმედია მაღირსებს რომელიმე ხა ბებიობას კიდე ძალა თორე ჯინსები გაქვს. ჯინსები მაქვს. თუ მინდა ჩემით გავხლიჩავ და რომელ ამპლუაში ხარ ყველაზე ორგანული? მსახიობი, დედა თუ მეუღლე? თუ მეგობარი? მე პირველ რიგში შვილებთანაც და მეუღლესთანაც ვარ მეგობარი. რა გვაკლია ოჯახში დღევანდელ თაობებს განსაკუთრებით რა აკლიათ აი ამ უდროობის თუ სხვადასხვა მიზეზების გამო? მშობლის მოსმენა. მოსმენა არა ყურით, არამედ გულის ყურით. რომ კარგად დაუკვირდე რა აქვს იმას ის პრობლემა, ან რატოა ჩაკეტილი, რატომ არის გულჩათხრობილი, იქნებ ბულინგის მსხვერპლია. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ თაობის მოსმენა. მომსმენი, დამრიგებელი და მრჩეველი აკლია. ანუ უფრო მეგობარი ხარ. ვცდილობ იყო მეგობარი. კი, ოღონ ნუ ზღვარი ის რო ეხა მეძმაკაცები და დამიძახო, არა. იქ ზღვარი არის რომ მე დედა ვარ. როგორ ფიქრობ, მაყურებელი როგორ გაგიხსენებს წლების შემდეგ? აი რა სიტყვის? იცი არ შეიძლება ყველას უყვარდე. გამორიცხულია. შეიძლება უყვარდე როგორც მსახიობი მოსწონდეს შენი როლები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ მე არავის არაფერს დაუშავებ და არავისთვის დამიშავებია, ის ვიცი რომ იმას ვერ იტყვიან რომ ვიღაცის უბედურების ხარჯზე ნინო ლეჩავამ რაიმე ბედნიერი ნაბიჯი გადადგა. არც ხვის ქმარზე დამრჩენია თვალი, არც ჩემს ქმარზე დავადგმევინებ ვინმეს თვალს. თუ თვითონ გადაწყვეტს და ეს გარიგება პირველი დღიდან გვაქვს რომ ნუ მომაყედებ შეურაცხყოფას, ყველაფერი ხდება ცხოვრებაში, მე მირჩევნია მითხრა რომ აი მოხდა ესე შემიყვარდა. მადლობას გადავუხდი გულწრფელობისთვის და გავუშვებ. ძალიან მშვიდად გავუშვებ. შენს ხარჯზე უცდია ვინმეს თავის ბედნიერების აწყობა? ალბათ, მე ჩემი თანდასწრებით ფლირტიც კი დამინახავს ჩემ ქმართან. საუკეთესო მეგობრისგან რაღაცას, რასაც ჩემთან ვერ მიაღწია და ჩემგან ვერ მიიღო, მან გადაწყვიტა შურისძიება ჩემ ქმართან ფლირტით, რომელსაც ვუპასუხე ასე: გვიანია და გააცილე რა სახლამდე და ჩემი ხელით გავაყოლე და გავაცილებინე სახლამდე. ეს იყო პასუხი, რომ მე ვენდობი ბრმად და თუ რამე მოხდება, ეს თქვენი ორის პრობლემაა, ბინძური ნაბიჯი, ერთის მხრიდან როგორც მეგობრის და მეორეს მხრიდან როგორც ქმრის. გაგრძელდა მეგობრობა თქვენ შორის? არა, რა თქმა უნდა. დღეს ვხვდები ძალიან კარგად პირზე კოცით და დღემდე ვერ გაიგო, უფრო სწორად მე მაჩვენებს ვერ გაიგო, რატომ აღარ ვურეკავდი, რატომ აღარ ვუშვებდი ჩემთან და რატომ აღარ მივდიოდი მე. და მე მირჩევნია გაურკვევლობაში დავტოვო და იფიქროს. ამ გადაცემიდან გაიგებს, ანუ? მეათი პრობლემა. სიყვარული რა არის? როცა გიყვარს და გიყვარს, თავფეხიანად, ცუდიან, კარგიანად, თუმცა სიყვარულია ისიც, როცა საკუთარი თავისგანაც კი იცავ მას. თავისუფლება რა არის? შენი თავის უფალი როცა ხარ. თავისუფლება არ არის გარყვნილებასა და თავხედობაში. თავისუფლება არ არის ვიღაცას რო გონია, რომ აი რა კომპლექსიანი ხარ, რატო არ უჯდები შენ ძმაკას კალთაში, რატო არ წამოარტყმევინებ უკანალზე, რატომ არ აჩქმეტინებ? არა. თავისუფლება არის შენი სულიერი თავის უფალი როცა ხარ. როცა არავის აძლევი მის უფლებას რომ ჩაერიოს შენთან და გაიძულოს მოიქცე ისე როგორც მას უნდა. კიდე ვიმეორებ, შენი შეცდომი წაიტეხე ცხვირი და ნურავის ჩააყოფინებ ცხვრის განსაკუთრებით შენს ოჯახში ცოლ-ქმრის ურთიერთობაში. დაქალის პუტუს ძალიან ბევრი ოჯახი დაუნგრევია და მე ვთვლი რომ მაგ დროს არ ყოფნის ქალს ტვინი რომ იმის პუტუნით კი არ უნდა გაშორდეს. შენ მიხვდი რატომ გინდა იქიდან წამოსვლა. ნინო, რამეს ნანობ ცხოვრებაში? იცი რა არის, აზრი არ აქვს. რატომ უნდა ვინანო ის რაც უკვე მოხდა. ახლა რო დამაბრუნო როგორ ვიცხოვრებდი, მიშას არ გავყვებოდი? არა, მაინც გავყვებოდი, იმიტომ რომ მე ახლა ვიცი რომ ნიკუშა მყავს. აი მასთან შვილი რო არ მყოლოდა, შეიძლება მეთქვა რომ იცი არ გავყვებოდი რომ ისიც არ დამეტანჯა და ჩემი თავის და მე არ დაგრეულიყო ოჯახი. ყველაფერს იგივეს ვიზავდი, ოღონ ამ ტვინით ცოტა უფრო სხვანაირ ბრძნულ ნაბიჯებს გადავდგავდი. არაფრით არ გავთხოვდებოდი პირველ კურსზე. მე ვერ შევირგე სტუდენტობა. განა იმიტომ ამბობ რომ ვნანობ, რას ამბობ. კიდევ ვიმეორებ, ჩემი შვილი მაშინ მაჩუკა ღმერთმა მეორე კურსზე ფეხბურთზე დაუჯექი ლილიოსელიანს, მაგრამ უბედნიერესი წლები მომცა და ძალიან დიდი გამოცდილება და ყველაფერი, მაგრამ
აი ეხლა მეთქი რო არ მყავდეს ნიკა და მკითხო რომ დამაბრუნო რას ვიზავდი აუცილებლად ჯერ ინსტიტუტს დავამთავრებდი გემრიელად შევირკებდი სტუდენტობის პერიოდს და ალბათ სხვანაირადაც წავიდოდა სულ სხვანაირად წავიდოდა ალბათ მე ეს გზა ცხოვრების შენი ცხოვრების მთავარი ამბავი ყველაფერი მთავარია ჩემს ცხოვრებაში როცა მე ვარ იმ ამბის გმირი იმდენად ჩემი ცხოვრების მთავარი გმირი მე ვარო ეგ ჩემი თავია ნამდვილი ამბავი. ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო პასუხია. ძალიან დიდი მადლობა ამ ხელი ინტერვიუსთვის, გულწრფელობისთვის, შენი ენერგიისთვის, იმისთვის რომ დრო დამითმე და იყავი ჩემი სტუმარი, წარმატებას გისურვებ, ჩანაფიქრის ასრულებას და ყველაფერს საუკეთესოს. მადლობა და წარმატება. როლებს და შენ საფრთხს რო აიშენებ დამბატი. აუცილებლად. TV პირველის ამ გადაცემას მოვიწვევ პირდაპირ. კი, პირდებით მადლობა მაყურებელს გაძლევისთვის, მოწფინებისთვის, მოსმენისთვის და მადლობელი ვიქნები და ბედნიერი თუ ერთი სიტყვა მაინც ვინმეს რამეში წაადგება რომ მას სიკეთით დაუხვდეს ცხოვრებაში მთელი ამ გადაცემის თავარი ამბავი იქნება ეგ და მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩემი სტუმარი იყო მსახიობი ნინო ლეჟავა, მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. მშვიდობას გისურვებთ.